მეგობრებმა ვაი თუ ეს მაგარ გადაიქცა. კაი? მოგოფარებნეთ წაიკითხე. ის ლექსი წაიკითხეთ მეორე. ჯო კაი ის წაიკითხე რა. უფრო საინტერესოა ხო? ახლა მეიტანე კაცო. აი ვილჯექი. ხმა მაღლა გამოთქმით. სომხეთი. ქართული გვარი იყიდეს და გამონახეთ იოლი, სად ნახეთ სომხურ გვარებას, ერისთავ ბაგრატიონი, ან მაჩაბელის ჩხეიძე, თავადის მისი შვილები, სომხებად გინდათ მონათლოთ ძველი ქართველი გმირები, თქვენ ხომ ქართველად არ გიცნობთ ღმერთი ამერთა იმერთა, სად ნახეთ ქართველ ვაჟკაცმა გვარი რომ გადაიკეთა? წინაპარს გვარი შეცვალეთ, განა ეს არის გმირობა, ქართველი მარტო რა დაბო, მოგიტყათ გვარიშვილობა. ახარო სომხებო, რა გვარი შეცვლა მოგინდათ, მე იმის დედა შევეცი, ვის თქვენ გვარები. ვაი ვინ დაწერა ეგ ლექსი? ბრავო! ვიზია, ვიზია, უცხასი. ბოლოს რა მოგიტყვა. მაგას არ ელოდებოდი? მაგარი, მაგარი. თავიდან. მოვისმინე ეს წაიკითხე ეს არა. წაიკითხე. არ ვიცი მე ესე კარგი მიწე პროსტო ეს არ ქალზე ესა ხო? გაკუთი სანამ ის იფიქრავ, ის იღებდეო ადამიანს მოიწვი შენც ხომ ადამიანი ხარ. ლექსია თუ რა? არა, პროსტო. აა ის მე ნუ ვალაპარაკობ ერიკურს იღებს. ვიდრე ყოველ შემთხვევაში ის მოხუცი არ არის. რა ნა ნა რა. რა არის ადამიანის დანიშნულება ადამიანურა? აპატორებმა ეშმაკ ბოროტის ტიქი არ. 50 კეთილობა მანამ მაინც დაგვსა სანამ ეწყდება აღმოჩენია ვლადი უსირო ჩვენ წვანი ვარ. ესე იგი სიყოლე წინაშე ყოლაყლია. სიყოლე ყველაფერს ფარავს უძლურია რას. სიყოლე ყველაფერს ფარავს შეწოდებს შესაძლებლობას და მოუწყებლობას. გასათხოვარი ქალი ანგელოზია, რომიცე გასხოლდება, ვაი ეშმაკ გადაიქცევა. ობუქარ ვნებათა შორის ქალზე ყველაზე მეტად შენი სიყვარული. ქალი რომელიც მკერდსა და ჭირს გამოარჩევს, ის მუდამ გამოაჩერს. ქალი რომელიც წაღეჭირეს იმით ერთობა, ის მკეთად გაერთო.